ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. უშპაზე სამაშველო ოპერაცია დასრულდა გრიგოლეთში, ახალგაზრდა ქალი დაიხსნა. Radio Tinatis საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას ახალ ამბებს 12 საათზე თიეშონია გაგაცნობთ. Belarusi turisti, რომელიც 400-მდე მეტრ სიმაღლეზე გუშინ ჩარჩა, გადარჩენილია მესტიის სავამტყოფოშია გადასვენებული მისი თანხლები კიდევ ერთი ტურისტი, რომელიც სავარაუდოდ ქვის სვენის გამო მთის კედელს მოწყდა და დაიღუპა. გადარჩენილ ტურისტს საჭირო სამედიცინო მომსახურების აღმოჩენის შემდეგ თბილისში გადააფრენენ. გარდაცვლილ ცხედარს კი სამხარაულის ექსპერტიზაზე გადაასვენებენ. შეგახსენებთ, რომ სამაშველო ჯგუფები გუშინ საღამოდან ცდილობდნენ გადარჩენილი ტურისტის შველას, თუმცა მიუვალი ადგილი ის გამო ვერ შეძლეს. სამუშაოები დღეს დილიდან ხილვადობის აღდგენისთანავე დაიწყო და რამდენიმე წუთის წინ წარმატებით დასრულდა. სამუშაო ოპერაციაში, როგორც ადგილობრივი ისე თბილისიდან ჩასული მასშტაბთა ჯგუფი მონაწილეობდა, ადგილზე იმყოფებოდა საგანგებო სიტუაციების მართვის აგენტოს მაღალჩინოსანი დავით შათირიშვილი. Უბედური შემთხვევა მოხდა გრიგოლეთში. მაშველების ინფორმაციით, ქალის ღვის ტალღებმა გაიტაცა და მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. გარდაცვლილი 43 წლის ფოთელი ქალია და ზღვაზე იგი ოჯახის წევრებთან ერთად იმყოფებოდა. შინაგან საქმეთა სამისოს პრესსამსახურში განაცხადეს, რომ მომხდართან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლი დაიწყო, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. ასევე გუშინ ქობულეთში ზღვაში ახალგაზრდა მამაკაცი დაიხრჩო. ადგილობრივები ვარაუდობენ, რომ 22 წლამდე ასაკის მამაკაცი ნასხვა მდგომარეობაში იმყოფებოდა. Коалиция ქართული ოცნების საარჩევნო штаბის ყოფილი ხელმძღვანელი ლაშა გვასალია სამეგელოს ზემოსთვანეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის აპარატის უფროსად დაინიშნა. ბრძანებას გუშინ მოეწერა ხელი. ამის შესახებ გუბერნის პრესსამსახური პაატალა გულავა იწყება. Партия ქართული ოცნება დემოკრატიულ საქართველოს რამდენიმე რეგიონულ ორგანიზაციაში ახალი თავმჯდომარე ეყოლება. ამის შესახებ გუშინ პარტიის პოლიტსაბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებს მართველი გუნდის წევრმას უიად კვაჭან ტირაძემ უთხრა. კვაჭან ტირაძის თქმით, აღმასრულებელი მდივანი, რა თანამდებობასაც რეგიონულ ორგანიზაციებში შემოიღებენ, ყოველდღიურ სამუშაოს წამმართველი ძირითადი ძალა იქნება პარტიაში. Баку თბილისი ერზრუმის გასაზრდელზე აფეთქება მოხდა. აზერბაიჯანული გამოცემის ცნობით აფეთქება თურქეთის ტერიტორიაზე, ყარსის ტყის ტერიტორიაზე მოხდა აფეთქება. ხანძარმა გამოიწვია, თუმცა ცეცხლის ლოკალიზება მალევე მოხერხდა. ინციდენტის მიზეზები უცნობია, როგორც ყარსის გუბერნატორი ამბობს, მომხდარი შესახებ დაწყებულია გამოძიება. ინციდენტის გამო რეგიონში გაზის მიწოდება შეფერხებულია. ადგილობრივების თქმით აფეთქების ხმა 20 კილომეტრის რადიუსში გაიგონეს, დაწყებულია აღდგენითი სამუშაოები. კალიფორნიის შტატში ხანძრის გამო ათასობით ადამიანს საცხოვრებელი სახლების დატოვებისკენ მოუწოდებენ. BBC-ის ცნობით მოსახლეობის ნაწილის ევაკუაცია უკვე განხორციელდა. სტიქიას სან-ფრანცისკოდან ჩრდილოეთით მდებარე ტყეში 9000-მდე მეხანძრე ებრძვის. სულ ცეცხლის 18 კერა არსებობს. საგანგებო სიტუაციების სამსახურს ხანძრის ლოკალიზება ამ დრომდე უჭირს. ცეცხლმა უკვე გაანადგურა 24 საცხოვრებელი სახლი. ხანძარი კიდევ დაახლოებით 6000 სახლს ემუქრება. New Hampshire-ში საცირკო კარავი ჩამოიგრა. ინციდენტს ორი ადამიანი ემსხვერპლა, 22 კი დაშავდა. რამდენიმე დაშავებულის მდგომარეობა მძიმე არის, გამო სხვერპლის სავარაუდოდ გაიზარდება. მომხდარს New Hampshire-ის პოლიცია იძიებს. ახალი ამბავი 12 საათზე რადიო თინათის პირდაპირ ეთერში თია შონი ამ გაგაცანით სულ საათზე ეთერში ბრუნდები. დროებით დამელოდეთ.